თავსო ძახი ხომ მე ვარ მეოცნებე ბომჟი პოეტი. Ისევ ამებს აფინანსებენ. აი ესეთ სამადაშვილებს, ციკლაურებს და კიდევ სხვებს. Ისინი გამოსცემენ წიგნებს და ჩვენ რომლებიც ვაზროვნეთ და ჩვენი კალმით როგორმე ორ კაპიკს შოულობ და ორ წიგნს გამოცემთ იმის საშუალებას არ გვაძლევენ რომ მაგალითად მეორე კორპუსში ჩამეტარებინა პოეზიის საღამო. ეს არის წიგნის და ერთადერთი პოლიტიკური მხატვრული ლექსი თვითონ ყდა, რომელსაც მე ვერ წაგეკითხავთ. ეს არის ჩემი ჯვარცმა, იდეოლოგიური ჯვარცმა. უბილეთო მგზავრი, სამყარო მატარებლის ვაგონია. ამატარებლის მე ვარ ყოველდღიური მგზავრი, უბილეთო. ჩემი ფიქრები მატარებლის კივილივით იჭრება შორს სივრცეში და უკანვე მე მბრუნდება. ამატარებლის მე ვარ ყოველდღიური მგზავრი, უბილეთო. კმარა გააჩერე, ჩავდივარ. გაზაფხული როგორც პრაღის გაზაფხული, პრაღის გაზაფხული როგორც შელახული თავისუფლება, შელახული თავისუფლება როგორც ოკუპაცია, ოკუპაცია როგორც სიჭარბის გამოვლენა, მოვლენა როგორც აგვისტოს ომი, ომი როგორც უმეცრება, უმეცრება როგორც იზმი, იზმი როგორც უვიციზმი, უვიციზმი როგორც კონფორმიზმი, კონფორმიზმი როგორც ტრადიცია, ტრადიცია როგორც ძალადობა. Ფიქრობ, რომ დღევანდელი მედია, ქართული მედია არ არის თავისუფალი სამწუხაროდ. ეს არ იგულისხმება, ეს ჩემი აზრი, მხოლოდ და მხოლოდ ტელევიზიებზე, ქართულ ტელეკომპანიებზე. ცელდება ქართულ პრესაზეც მათ შორის. ზედმეტად უთელია პრესაც, ზედმეტად სუსტი შესაბამისად. და მე ვფიქრობ, რომ ქართული მედია არის უფრო მეტად არა ინფორმაციის მატარებელი, არამედ დეზინფორმაციის მატარებელი. ანუ დეზინფორმაციით კლავენ რეალური ინფორმაციას და მეტი სიცრუის პროპაგანდა ხდება. არ და მე ვფიქრობ, რომ ქართულ საზოგადოებას დღეს ერთადერთი რაც ყველაზე მეტად აკლია, ეს არის სიმართლე. სიმართლის ტირაჟირება. ეს ნაკლებია. აქედან გამომდინარე მე იძულებული გავხდი, რომ ჩემი ტელევიზორი, ასე ვთქვათ, დამესაჯა წინა თაობამ, მოგვახვია თავს. Проблема, რომ მაგალითად ჩვენ თაობას არ აქვს
საშუალება საკუთარი თავის რეალიზების, თაობა თავის რეალიზება რომ აღდგენს. ამის საშუალებას მე ვფიქრობ, რომ წინა თაობა არ აძლევს. სათქმელია არათქმელის და ვერც თავად თაობამ გაარღვია ეს რაღაც მაგიური წრე, რომ თქვას თავისი სათქმელი, თავისი სახე აჩვენოს. დაკიდევ რისიბრალეებით, ძველი წინა თაობა ისევ ახალგაზრდობას მოუწოდებს ძველი სლოგანებით, ძველი ლოზუნგების ენით. მარტოობა როგორც დიოგენეს კასრი, დიოგენეს კასრი როგორც ტკივილი, ტკივილი როგორც ადამიანი, ადამიანი როგორც ღმერთი, ღმერთი როგორც ადამიანი, ადამიანი როგორც კაცი, კაცი როგორც სათამაშო, სათამაშო როგორც ნიღაბი, ნიღაბი როგორც თეატრის ფარდა, თეატრის ფარდა როგორც დასასრული, დასასრული, დასასრული.